ეს ლექსი ის არის რომ ცოლი მამიკვდა მთელი საქართველოს ჩამოიარა და ვეღარ დავინიშნე აი ეს იმანია ყველა დამბობს ადამიანს დაუკარჩემო ჩომურო ამოიღე ხმაო ვინც ამყვანდა და მე უპაი ხლა რაღაკნაო ერთ ქართულ ხარ გამომყევი იმან კიდე თქვაო მეორეც თუ კიდე მეტყვი არა ქცდება ქვაო ახლა მეორეც უცხარი მოდი წებითაო იმანაც უარი მიცხრაი უკადრისაო მოვიარე ზედამიცა დაბლობი დამთაო სულ ყველგან უარი მიცხრეს სიმართლე რო თქვაო მერე წავედ თელავისკენ კონძოლი ვანთაო გულგულა და ლალისყური თანაც ვამთაო გულგულაში რო მივედი იქობა თქვაო მაგრამ როგორ დამინახა იმში დაფთხაო სამოველ გაჯავრებული მოვალგზაზე დაო თათრულად ვილანძრებოდი ქვიქარებზე დაო უარცრატო იძახიან ახალ ქმარზე დაო პანჩურიც რაც ისტუმრებენ მისულ კარზე დაო მაიცაველ ქიზიყისკენ ქედის ნორის წყალიო იქით შემ ადამი პირეძლი გამოვასარიო ქალის მადლი გამომიძგა როგორც მომკრა თვალიო მაგრამ რა დამეწეოდა მორბოდი დამთხალიო მერე მივედ ჩვენ სოფლელთან გაუბედეთ ხმაო იმაკი სიცილით მიცხა დაგფანტვია თქვაო ხმარი რისთვი დავიყენო ხაზე ინათაო როცა ჩემნებაზე დავალ საითაც მინდაო ან შენ ცოლი რაღადგინდა ხათაბალათაო შვილიშვილებს შაგაჯავრებს თვალის ეკლათაო მართლაც რო კაცი დაფიქრდეს ფიქრი აქ უნდაო თუ შვილიშვილს შააჯავრებს ცოლი რა თუნდაო